მე სოსო გრიშიკაშვილი ვარ, კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ალექსანდრე ამისულაშვილთან და ირაკლი ვაშაკიძესთან ერთად. სამმა მეგობარმა 2016 წლის აგვისტოში დაუარსეთ საფეხბურთო კლუბი თელავი და მიზნად უმაღლეს ლიგაში თამაში დავისახეთ. მე და ალექსანდრე ფეხბურთის თამაში თელავში დავიწყეთ. სამივე ჩვენგანს საკმაოდ წარმატებული კარიერა ჰქონდა და ახლა გსურსუნ იგივეს გუნდთან ერთად მივახციო. ჩვენი მიზანი ყოველთვის იყო და იქნება უმაღლესი მწვერვალებისკენ სწრაფვა. გამოწვევებს არ მოვერიდეთ და ნულიდან დავიწყეთ საფეხბურთო კლუბის შენება. კლუბმა ასპარეზობა რეგიონალურ ლიგაში დაიწყო. წარმატებული სეზონის შედეგად გადავედით მესამე ლიგაში. შემდეგ იყო მეორე ლიგა, სადაც ორწლიანი დაუზოგავი შრომის შედეგად მივახციეთ სანუკარ მიზანს და გადავედით უმაღლეს ლიგაში. ჩვენი მუდმივი მიზანი პროგრესია. გვინდა აღმოვაჩინოთ და აღზარდოთ ნიჭიერი ფეხბურთელები. გუნდის შემდეგი მიზანი უმაღლეს ლიგაში საპრიზო ადგილების ბრძოლა, რასაც აუცილებლად მივახცეთ. ჩვენი მიზანი რეალობად იქცა, მაგრამ ეს ვერ მოხდებოდა სპონსორების თანადგომის გარეშე. საფეხბურთო კლუბ თელავს და კომპანია კროკობეთს წინსვლის სწრაფი ტემპი გვაკავშირებს, რაც იდეურად კიდევ უფრო გაერთიანებს.